საზაფხულო დასაქმების პროგრამა დღეს დასრულდა. საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში სააგენტოს ხელმძღვანელები იმ სტუდენტებს შეხვდნენ, რომლებიც სააგენტოს სხვადასხვა სტრუქტურებში იყვნენ დასაქმებული. სულ ასეთი 100 სტუდენტი იყო. სააგენტოს თავმჯდომარემ სოსო ციქარიშვილმა სტუდენტებს მადლობა გადაუხადა და მომავალშიც წარმატება ისინი. ფოლოდი გადააჭარბა შედეგებმა და შეიძლება იყოს დიდი მადლობა მინდა გადაუხადა იმიტომ რომ ესეც სამუშაოებს შეესრულა იმ მაგალითად გადაღების სამსახურში დაახლოებით 60-მდე ბაინდერი დასკანდა ეს პოლიგიარტი სამსახურში ძალიან ბევრი დოკუმენტაცია მოძიში და ჩალაგდა და ფაილდა რომელიც მოითხოვდა ფიზიკურ შრომას და ჩვენ თანამშრომლებს დარქონა მაგის რესურსი რომ სამუშაოებს გაუკეთებინა და შესაბამისად შეიძლება თავადვე ყველა მოლოდის გადააჭარბა ერთი თვის მანძილზე მოქალაქეებისგან სრულად უსასყიდლოდ ვიღებთ განცხადებებს უზრუნველყოფაზე და მინდა აღნიშნო ძალიან დიდი გამოცდილება მიიღეთ და ვისურვებდი რომ კიდევ ბევრი შეკეთებული პროექტები ახლა მნიშვნელოვანი პრაქტიკა იქნება სტუდენტებისთვის.